კაია. მაგრამ ის არ გვიყვარს რაცა საღამოს არ გვაძლევს. კაი, წადი ახლა, წადი. მეგოს იმაში ძალიან გემრიელია. აი როგორი პათხალიმები არიან, ხო ხედავთ არა? ოღონდ აჭამო და მეტი არაფერი უნდათ. ფერი დავარდა. 1 სკვერში მივდივართ, მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. თემუკა, მე ხო გითხარი. აი გედევნება ძაღლი და კი არ დაგიცავ, ვერ დაგიცავ. ვინ რას აკეთებს სიგმა? მგონი არ იყო გასუფთავებული. ვიდრე ჩვენ. თემუკა, წყნარად რა გეხვეწები? არ ხარ. არ მიხვიდე კაცო, გაიცადე. სად უნდა რა შიდეს მგონი არა? ხო, მგონი. არ მოგეპაროთ. არა კაცო, სკვერში. ბატები, ბატები, ბატები. მორი. მაკდონალდსია უკან. წადი, წადი, წადი წინ. მე ნანო უკან მაკდონალდსია. ხო, ხო. ხსნიან 20 წელი. კინოსაც ხსნიან. მმ, ნუ იტყვი თელავში. აუ რა კარგი ზაბორი გააკეთეს. ანა, მმ. შენ რომ მეუბნებოდი რომ ძაღლი გამომეკიდებოდა, არ გამომეკიდა. იმიტომ რომ პატრონი მანდ იჯდა. და ხო, საღამო შეიძლება არ იყოს და მერე რა გიშველო. ეს შეთოფლენი. ესეთია. აი ხა ამას გონია კარგად იქცევა. გექცევი. ერთ ადგილას ვერ რჩები. რახან არ ბღავის? ხა. რახან არ კივის დარწივის? აბა მხატვრების გუნდი. აბა, ბლოკნოტებიანი და ის რა ქვია, კუბიკ-რუბიკიანი. არ გინდა ერთ ბორბალზე შენი ჭირი. მე ცოცხალი დაბრუნდი სახლში ჯობია შენი. მე დედა შენთან გააკეთე ერთი ბორბალი. ვაიმე ეს რო ელექტროზე ივლის. გული არ წაგივა ადამიანს. ელექტრო რა გინდა დადის თავისთვის. ხო, მაგრამ როცა ბევრი ის არის მანქანები და რაღაცა. კიდე ასხია? ეგ ის ხო არ არის ხო ეკლო. არ ვიცი. ირმა! სამი დღე ვაკეთებდი, ლამაზია. ბავშვებო, ვის უნდა მაყვალა თემუკა? მე. გავანაწილო? რა უნდა გახდეს? ირმა. შენ შეგეძლია ჩაარდ გაიხედე. კიდე ბებია შენ ისა? კიდე მერქანსაცველები, აი ამოჭრილი კიდე. აი ორ რჩება. უი, კიდე ყოფილა ცოტა. ჰა. კიდე გავაფერადებ და ვსო, დანარჩენი მე. შეიძლება? კამპოტი მაყვლისო მიყვარს მეც. აჰა, კიდე თემუკა კიდე ყოფილა. გინდა? კაი, აღარ ვარ გარავი, აბა, აჰა. ვსო, წადით. ერთი ორი ცალი მეც. ეხლავე. წავედით. ამ დროს უკვე მაყვალი აღარ არის ხოლმე და გამიკვირდა რომ დავინახე. მაგრამ ეს სხვა ჯიშია. აი ეს ბუთქუშალი ღვიც დამწიფდება, რატო აქამდე არ დამწიფდა? ჰა, ხო ჭამდით ხოლმე ზაფხულში ტყა ამინდების გამო ვერ. ჩვენთანაც არ არის არც ერთი ლეღვი მწიფე. არც ერთიც არის. თეთრ თვალებაზე უკვე იყო ხოლმე და აღარ არის. არ არის ჯერ. ო, ეს რაღაც ძალიან მიყვარს ბუთქუშა. რომელიც ბალახს ხელი უნდა დაადონ და დახატონ. არ არის ტკბილი. მოგეჩინათ ბავშვებო ძაღლები. ნაპირზე. აქამდე არ მოვიდა. ნაპირზე. დედა ნაპირზე. ვერ ამკვდებით რა ყენებ, იგი ჯიპი ხო, აი ზემოთ არის მწიფეები. მოდი, მოდი, მოდი ნაპირზე მოდი. აი აქაც რომ. ხო. ეს მაგარია. ხო, რამ ხელაზეა ჩამოწეული, მაგრამ მეღვია ეგ და რა გოგრაა? მე გოგრაა. გოგრა. დედა მოდი. არ არის მწიფეები მეტი. ლანო, მიყვარს გუდალე. მილენა, ხო გახსოვს დღეს უნდა დაიბანო ეგ თმები? უნდა დაიშალო ეგენი, ხო მე გახსოვს? კიდე დღეს დავიბან უბრალოდ. ეგრე რო დაიბანოს. არა, არა და საბანი აქვს უკვე გაეპუწა. გაეპუწა უკვე. ჩემო გაუჩვენო და არ გადახვიდე. არც იფიქრო. საერთოდაც. საერთოდაცა. როგორ გამობრეკეს? თეონა კარგად არის რა, თავის პონჩი აზის. ბავშვებს ჩამაბარებს. დაიცა ეხა ყველა ერთად. გამოიწედ. თემუკა მეთქი. თემუკა მოიცა ერთი წუთი. მე ვეუბნები რომ დომოდა. მე გაუჩნდი. რომ დომოდა ოთხი ბავშვი ხო გავაჩენდი მეთქი. მოიწეთ, მოიწეთ აქ. თემური არ გადახვიდე ერთი წამიც იცოდე. Hi guys. ერთი სანტიმეტრიც. ხოლმე ხო, იარე, იარე. იარე რა იქ დახატავ დედაგთ ხო? არა, ეტა მე. მოდი იქ დახატავ იარე, რაღა გზაზე მოგინდა ხატვა დედა არ შეიძლება. მანერვიულებ ეხლა ხო იცი? ვაიმე რა ლამაზი მზის ჩასვლა. ხედეთ რა ლამაზი სანსეტია. მოდი, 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 მოდი. თემური! თემურის სახლში წადი, წადი. მეც ეგ მინდა. მიდი დედა, დე, შედი რა, გეხვეწები და მერე იქ დახატე. პირველი დაცემა. არა, მე მესამე, ბევრჯერ ცოტა ბალახია. ეხლა გზაში? მესამე, ხო? ვერ დავინახე. ესე ცოტა ბალახი არის, მე რომ მიკითხო. ა? სად გავჯდეთ რომ უყუროთ? რავი, მოდი აქეთ. თუ გინდა აგერი იქ. აი აქ. ჰა? აი აქ. აი აქ დავშლათ. მე ამას გადამო. როგორც გინდა, რა ვიცი. ბავშვებო, ჩამოგივარდა კამილა რაღაცა დედა, ფურცლები ვიღაცას ჩამოუვარდა. აგე. აი აქ მთვარე არის და იქით მზე ჩადისო. აა. ყურე ერთი. ნახევარი მთვარე, აქ ტელეფონიდან ნახევარი არ ჩანს კარგად. ისე ნახევარია სინამდვილეში. ხო, დე. მთვარეც ძალიან ანათებს. უნდა იკოდე. თავი გტკივა. შენ რა გტკივა? ფეხის ჩემ დღეს გავიტეხე, იმიტომ რომ რადიატორში ჩემ შემთხვევით ძალიან შევაჯახე. ვაიმე. თემუკა შენ რა გტკივა? არაფერი. ქშია ხო ძალიან? და სისხლის ტელეფონით ხო? რატო? ტელეფონი მომე. 10% მაქვს დე. ვითამაშ მე. 10% მაქვს. რა? მჯერია, აბა ნახე რამდენი აზერია. დე, არა, ვერა. აა ესენი კატაობენ. ვაი, ვაი, ვაი. ვაი, ვაი, ვაი. ესენი კატაობენ. ირმა, იმ დღეს თქვენთან მოვედი ტელეფონის დასადებად და ძაღლმა ისე დამიყეფა შემეშინდა გამოიქეცი.